ერთადერთი კოლგარის ქვეშაც მე ვიქნები ეს არის სტრატეგია აღმშენებელი. რა შეიძლება ამ ინიციატივას ვფიქრობ რომ დრო მოჭამა ამ რაღაცა იდეებმა რომ ყველა ოპოზიცია ერთად ყველა ნაცმოძრაობის გარშემო ამ სტრატეგიამ არ გაამართლა. ამ სტრატეგიიდან გამომდინარე ქართული ოცნება ფაქტია რომ დღესაც ხელისუფლებაშია და სწორედ ეს უნდა ქართულ ოცნებას რომ ყველა გახადოს ნაციონალური მოძრაობა რომ მე ილაპარაკოს რომ ყველანი ხართ ნაციონალური მოძრაობა და ამიტომ უნდა დავრჩე ხელისუფლებაში ამიტომ ჩვენი სტრატეგია აღმშენებლის ამოცანაა განსხვავებული მიდგომების ჩვენება ხედავთ რომ მე პრემიერ-მინისტრს მივმართე საჯაროდ და უთხარი რომ მზად ვარ ტექნოლოგიების კუთხით შეხვდეთ მზად ვარ საპენსიო სისტემთან დაკავშირებით საწავიდა ეს კომისია რომ აღარ იკრიბება პრემიერთან ჩვენი წინააღმდეგობის შემდეგ ეხა ლიბერტი ბანკმა მთელი ასე ვთქვათ ექსპერტების ახალი პლეიადა გამოიყვანა ასპარეზზე რომელიც ჩვენ გვესმის თითქოს თავს და ამართლებს ლიბერტი ბანკს ძალიან კარგი პენსიონერები დაინახავენ ვისა ვინამობს სიმართლეს ჩვენ გვაქვს ეს მიდგომა კონკრეტული საქმე კონკრეტულ საქმეზე მუშაობა და კიდევ ერთხელ ყველა შევახსენებ სრულად პროპორციულ სისტემაზე გადავედით იმიტომ რომ ხელოვნური გაერთიანებები ამ ქვეყანაში პოლიტიკურად საჭირო არ იყოს არჩევნების წინ. ესეც ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს აბსოლუტურად ყველას. ვის ერთიფება ხელოვნური გაერთიანებები თან რამოსდებობა თანამო მასკლა საჭირო. ისედაც ოპოზიცია გამოდენ არის ერთიანები. ვითხო რომ ოპოზიცია არის ერთიანი. აი საუბრით იყო ამაზე ხო მაგალითად. რამდენიმე მასკლოდეთ აღშარები. კაცო არსებობენ პარტიები რომელთაც კოალიციაც აქვთ კოალიციური მთავრობები შექმნეს ასე შემდეგ ასე შემდეგ. ჩვენ სტრატეგია აღმოჩენ არ მონაწილეობთ ამაში, მე ჩემზე შემიძლია გითხრა და ჩვენ პოლიტიკურ ძალაზე შემიძლია ვთქვა. დანარჩენი ყოველს თავისი ხედვა აქვს და ვინც როგორ დაინახავს თავის თავს, ისე ჩამოყალიბდება. სტრატეგია აღმშენებელი არის დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალა. გვაქვს ჩვენი განსხვავებული ფუნდამენტური განსხვავებული ხედვები, ვართ საქმეზე ორიენტირებული და მართლა გვინდა რომ ეს ქვეყანა წინ წავიდეს და გზას გამარჯვებისკენ ხედავთ ყოველ სწორედ ამაში. კოორდინაციაში მეხედავთ ისა რომ ამ ქოლბის ქვეშ არ მოიაზრდა თო კოორდინაციაში ალბათ ოპოზიციასთან იქნება საბოლოო სამიტოთა დაკავშირება. ყველა თემასთან დაკავშირებით ინდივიდუალურად მივიღებთ გადაწყვეტილებას, სად ვიღებთ საერთო პროცესში მონაწილეობას, სად არ ვიღებთ მონაწილეობას. უფრო მეც გეუბნებით, საპენსიო შესხების შემცირების იმ წესზე თუ დაგვთანხმდება ქართულ ოცნება, მათთანაც კი ვიქნები კოორდინაციაში თუ მისცემს ჩემს კანონ პროექტს ხმას, რომელიც ინიცირებული გვაქვს პარლამენტში და ვამბობთ რომ სადაც უნდა იყოს პენსია, ხო? უფრო მეც ვამბობ, ტექნოლოგიურ იმ გარღვევით რეფორმაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს მომზადებული, თუ დაგვეთანხმება უმრავლესობა, მადლობას ვეტყვი, მივიღებთ ამ კანონს და თქვენ თითოეული თქვენგანი ეკონომიკურად იგრძნობთ რომ ქვეყანაში იქნება სამუშაო ადგილები. და რა თქმა უნდა, თუ ამისთვის მზად ვართ, სწორ საკითხებზე ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან მზად ვართ ვითანამშრომლოთ, იმუშაოთ, ხარიც დაუჭიროთ დღეს კომიტეტზე ვიჭექი, აგერ გახარიას პარტიის ხალხს ჰქონდა წარმოდგენილი კანონპროექტი, მარტო მე დაუჭირებ ხარ მაგალითად, ხო? თვითონაც მათი კომიტეტის წევრი არისო იქ და ასე ვთქვათ, მე დაუჭირებ ხარ, იმიტომ რომ გონია რომ სწორია, ასე ვაპირებ მუშაობას, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს რომ მე რამე ისეთი სიღრმისეული თანამშრომლო გვაქვს რომელმე პოლიტიკურ პარტიასთან. სტრატეგია აღმშენებელს აქვს თავისი დამოუკიდებელი გზა და ამ გზის ასე ვთქვათ, ამ წლების მანძილზე, შემდგომი წლების მანძილზე ჩვენ აი ამ დამოუკიდებელ ნიშას აუცილებლად გავაფართოვებთ. ჩვენი პირველი რომ ჩვენი პოზიცია და ასე ვთქვათ შეთანხმება სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად არის რომ ჩვენ დაუჭერთ ამ კომისიას მხარს, მაგრამ ისინიც დაგვიწერენ რომ სანაცვლოდ მხარს დაუჭერენ 5-6 ივლისის საქმეებზე ჩვენს მიერ თავის დროზე ინიცირებულ კომისიას ხო გახსოვთ ეს რაზე არის ჟურნალისტები რომ CMS ხო რომ თქვენ მოგეხსნენ არა ადამიანურად ამაზე არის საგამოძიებო კომისია. სამწუხაროდ მაშინ ოპოზიციის დიდი ნაწილი არ იყო პარლამენტში და ჩვენ გადავიტანეთ კენჭის ხმა, იმიტომ რომ ვიცოდით რომ ფიზიკურად ხმა არ იყო. შესაბამისად იმედი გვაქვს რომ ისინი ამას დაუჭერენ ხარს, ჩვენ ასევე მზად ვართ ანტიკორუფციულ კომისიას დაუჭიროთ ხარი და მიხეილ სააკაშვილთან არსებულ კომისიას. მე მგონი ძალიან მარტივია. თუ მოგვატყუებენ და არ დაგვიჭერენ ხარს, რა თქმა უნდა ჩვენც იგივენაირ პოზიციას უარს ვიტყვით მაშინ ჩვენი ამ შეთანხმების შესრულებაზე. Thank you.
ხო მოვა ამისი დრო ახლა. იმედი მაქვს თუ არა, იმედი მაქვს მხოლოდ ჩვენი თავის, ჩვენი გუნდის და სტრატეგია აღმაშენების. დანარჩენი ისე დიდად რომ მეიმედებდეს, მაშინ იმ კოლგებზე ვისაუბრებდი მეც, ხო? გვეიმედება ჩვენი თავი და ჩვენი ბრძოლა იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს უკეთესი და უკეთეს ვითარება იყოს. მე არ ვიცი ხე ამდენი მიზამ მიმართული რამეები თუ იგეგმება, თუმცა ქართული ოცნება ყველაფერს ხლართავს და ყველაფერი მოსაოდნელია მისი მხრიდან, მაგრამ მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ აბსოლუტურად უკანონო იქნება და გუშინდელი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო საპროცედურო კომიტეტმა, აცდენილია აბსოლუტურად კანონს, კონსტიტუციას და არის შეუსაბამო იმ პრაქტიკასთან მიმართებაშიც კი, რომელიც თვითონ დაამკვიდრა ქართულმა ოცნებამ, თუნდაც გასულ წელს ჩვენს მანდატებთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებაზე. ამიტომ მოკლედ რომ ვთქვა, ეგ არის უკანონო, პადრე ჯაფარიძეს და არც ერთ დეპუტატს არ უნდა შეუწყდეს მანდატი. მათ შორის არ ჩავანადელაშვილს არ უნდა შეუწყდეს, რომელიც ჩვენი პარტიის ლანძღვაგინებით გამოირჩეოდა. მიუხედავად ამისა, მე ვამბობ, რომ არ უნდა შეუწყდეს მანდატი და კარგი იქნება თუ მივადა იმ კომიტეტზე თვითონაც საკუთარ პოზიციას დააფიქსებს. რატო ვერ შეიქმნება? მე იმ სიაში ვნახე 51. როგორ 51 იყო მე რომ აჩვენეს სია? საერთოდ ხა მოდით ესე ვთქვათ რა, რომ მაქსიმალური მობილიზება გვჭირდება ამ კომისიებთან დაკავშირებით. ხა, ესეა. ფაქტია რა, ხა, იქ ვიღაცა მოვიდა, ვიღაცა არ მოვიდა, ზოგიერთ საერთოდ არ დადის ხდომაზე, ასე შემდეგ. ასე ვერ იმუშავებს, ხო, ვერ გავა ხა ეს ამ პროექტი. როცა თუნდაც ერთ ხმაზეა დამოკიდებული და თუნდაც ორ ხმაზე, მე მიმუშავე პარლამენტში და ეს არის ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, მენეჯერული თვალსაზრისით, რომ ვიღაც შეიძლება კოვიდი დაემართოს, ვერ მოვიდეს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ძალიან ესე დგას ეს საკითხი. თუმცა აქვე მე მინდა მოუწოდები ქართულ ოცნებას, ხო ამბობენ რომ ისინი მართლები არიან ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით, რატო ეშინიათ თვითონაც დაუჭირონ ამ საგამოძიებო კომისიების მუშაობას მხარი? ხო არ ნიშნავს ეს, რომ მარტო ჩვენ ისინიც იქნებიან საგამოძიებო კომისიაში, ისინიც შეძლებენ კითხვების დასმას, ისინიც შეძლებენ თავისი სიმართლის დამტკიცებას, რატო ეშინიათ საგამოძიებო კომისიის მექანიზმის ეს კითხვა უნდა დავსვათ ჩვენ? რატო არ უსო არ უჭერს ქართული ოცნება მხარს ამ ტიპის საგამოძიებო კომისიებს? მე კი პირდაპირ გეტყვით, რომ ქართული ოცნება მიზანმიმართულად ხელოვნურად უქმნის ნაციონალურ მოძრაობას დღის წესრიგს. აი, ასუდგმულებს ნაციონალურ მოძრაობა, რომ ერთ სამი დღე, ოთხი დღე ვერაფერს ვეღარ ამბობს, რა თქვა ახალი არ იცის, მერე უცებ კიკიტაძეს დაიბარებენ სასამართლოში და აბსოლუტურად უკანონო ქმედებებს დაიწყებენ, რომ მის მიმართ სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული. რატო? რომ მერე ისევ ნაციონალურ მოძრაობამ დაიწყოს ამაზე პანიკა ატეხოს, პოლიტიკური დევნა, ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ არ დევნით პოლიტიკურად. აი, მე გეუბნებით, ნების შეადარეთ ეს მთელი ეს ბოლო თვეების პერიოდი არის ესეთი. ჩაწნარდება სიტუაცია, თითქოს უნდა გადავერთოთ რაღაც ხალხისთვის საჭირო როტო საკითხზე მსჯელობაზე, ხელოვნურად შემოაქვს ქართულოცნებას თემა, რომ ააყვიროს ნაციონალური მოძრაობა, მერე თვითონ უპასუხოს და იყოს ეს თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, საკითხი. ამიტომ ნაციონალური მოძრაობის თემის ტრიალის ინტერესი არის ქართული ოცნების ინტერესი და არა პირიქით. ალაზე როგორ უწყობს ხალხს? ალაზე თანამშრომლობს? ხო, პირველი რომ ლუკაშენკო საბოლოო ჯამში, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ მით უმეტეს მისი ბოლო არჩევნების შემდგომ ბელორუსში არსებული ვითარებისგან პირდაპირ გახდა რუსეთის მარიონეტი,
მას სხვა გზა არ აქვს გარდა იმისა, რომ დაეთახოს თავიდან ბოლომდე რუსეთს, იმიტომ რომ მისი დიქტატორიული, ასე ვთქვათ, რეჟიმი დაფუძნებული არის რუსულ ძალაუფლებაზე და სხვა არაფერზე. მან შეინარჩუნა ეს ძალაუფლება ამით და დაფუძნებულია ამაზე. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ გაიმეოროს ერთ-ერთი ის გზავნილი, რაც არის რუსეთის ფედერაციის ინტერესში. უკრაინასთან მიმართებაში ზუსტად იგივე აგრესიული რიტორიკა აქვს. ამიტომ ერთ-ერთი გზა ყოველთვის ამ შემთხვევაში არის კაფი ოპოზიცია საქართველოს მხრიდან, შვიდობაზე ორიენტირებული, მაგრამ პრინციპული პოზიცია, დასავლელ პარტნიორებთან ინტენსიური კონტაქტი, ყველა აბსოლუტურად ქმედებაში და ნაბიჯში მათთან ერთად ყოფნა და არა ისეთი პოზიციები, როგორც ქართული ოცნებას აქვს. ყველა ეს დიდი საფრთხე ეხლა არის ქართული ოცნების პოზიცია ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით. კითხვას ვსვამ, რატო ხდება ისე, რომ საქართველოს შესახებ განიხილება საკითხები საქართველოს გარეშე? ეს არის მთავარი პრობლემა, ხო? რომ იმ შეხვედრებზე სხვადასხვა ფორმატები რაც იმართება, საქართველოსი ნატოში გაწევრიანების ბედიც იხილება, მაგრამ საქართველოს გარეშე, არავინ საქართველოს არ ეკითხება. და არც კი სვავს ჩვენი ხელისუფლება, ქართული ოცნება იმ საკითხს, რომ მე რატო არა ვარ ამ მოლაპარაკებებში. ამიტომ მე პირდაპირ ვამბობ, რომ ბოლოსკენ რო ვთქვათ, პუტინის დღეს არსებული აგრესიული ქმედებებიდან გამომდინარე, ჩვენ უნდა გქონდეს ნებისმიერი სცენარით განვითარების მოლოდინი. მაგრამ როცა იცი, რომ ეს სხვადასხვა სცენარი შეიძლება განვითარდეს, შენ უნდა გქონდეს კონტრნაბიჯები შენი მხრიდან. სამწუხაროდ ამას ქართული ოცნება არ დგავს თავის მხრივ. კალაძეზე არ ვიცი მართლა რა ხდება. ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. საერთოდ ფიქრობ, რომ სტრასბურგმა ერთი უკვე რუსულ აგრესიასთან დაკავშირებით ერთი გადაწყვეტილება უკვე მიიღო და დააკისრა პასუხისგებლობა რუსეთის ფედერაციას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინდივიდუალური სარჩელები იხილება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რუსულმა მხარემ არ შეასრულოს სტრასბურგის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, ეს არის ის საკითხი, რომელსაც საერთაშორისო სამართალში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენი პოზიციების გამყარებაში. მერე და მის მართლობას ესე საფრთხეება და არ მიეწოდება შესაბამისი დახმარება და ამ საკითხის ავტორი გამოვა უკრაინელი დავით დაიკინი. ჩვენი ინფორმაცია ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ეს საკითხია, განსაკუთრებით რომ დაიბეჭდა და ასევე ამ ვინ არის დავით დაიკინი, არ ვიცი. ეს არის ამ სპენია უკრაინელი წარმოშობის რომელიც ბატონო, ამ ავტორს ნამდვილად არ ვიცნობ ეხლა, თუ ამას მეკითხებით, მე პირველად გავიგე თქვენგან ეს სახელი და გვარი. რაც შეეხება ჩვენს პოზიციას, ვამბობთ, რომ ნამდვილად არის ჩვენი აზრით ფაქტები, სადაც არის არაადამიანური მოპყრობის ფაქტები მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ საგამოძიებო კომისია იქნება მექანიზმი, რომელიც სიმართლეს დაადგენს ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით საკითხებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პრეზიდენტი, რომელიც ციხეში, ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც ციხეში არის გამოკეტილი და მას არ აქვს რეალურად, რომ ვთქვათ, სამართლიანი მართლმსაჯულების უფლება და არ აქვს ნორმალური, ასე ვთქვათ, ნორმალურად საკუთარი უფლებების დაცვის უფლება, ის ყოველთვის პოლიტპატიმრად იქნება ჩართული და აღქმული საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. მადლობა.